პროტესტის 197 დღეში მშილობის 25-ე და კლავ არაფერი შეცვლილა შუქრუთის მაცხოვრებლებისთვის, რომლებიც საქართველოს პარლამენტთან უწყვეტ საპროტესტო აქციას მართავენ. რამდენიმე მათგანმა პროტესტის ნიშნად პირიც ამოიგერა. შუქრუთელები ითხოვენ ზარალის ანაზღაურებას, რომელიც კომპანია ჯორჯიან მანგანესის საქმიანობის შედეგად მიადგა მათ საცხოვრებელ სახლებსა და სოფელს. ასევე ითხოვენ სახელმწიფოს ჩართულობას ამ საქმეში. 25 დღეა დღეს შიმშილობის და ამათი ჯანმრთელობის მდგომარეობა ძალიან უარესდება. დღეში სამჯერ მაინც მოდის სასწრაფო ერთ მოშიმშილესთან მიახლოებით. ძალიან რთულ სიტუაციაში ვართ და გამოსავალს ვერ ვხედავთ. არც პარლამენტიდან მოდის ვინმე და გვაქცევს ყურადღებას და არც ვისაც ეკუთვნის ეს საქმე, ის ხალხი გვაქცევენ ყურადღებას. ამ კომპანიას ყავს თავისი კერძო აუდიტი, რომელიც აუდიტი არ არის და თვითონ ყავს ამ კომპანიას, ანუ განათლებით აუდიტი არ არის. როგორც შეაფასებს, ამას ემყარება ყველაფერი. ლარი და 80 თეთრია 1 კვადრატი მიწის ღირებულება. ისეთი მიწის, რომელიც მიწაც საუკეთესო მადნით არის სავსე. დღეს შუქრუთელებთან სახალხო დამცველი ლევან იოსელიანი მივიდა. მე ადამიანებს ვერ მოვატყუებ, მithumetes მოშიმშილი ადამიანებს და ვერ ვეტყვი, რომ მე იმ პრობლემას გადაუჭრი, რომელიც ამდენი წელია ვერ გადაიჭრა და საქმე ეხება იმ კომპენსაციებს, რომელიც დავა არის სასამართლოში. ესენი არეთანხმებიან კომპენსაციის რაოდენობას, გასაგებია, შეიძლება სამართლიანაც არეთანხმებიან, მაგრამ სახალხდამცველი ამაში ვერ ჩაერევა, იმიტომ რომ ჩვენ არ გვაქვს ამის საშუალება, რომ ამაში ჩავერიოთ და კიდე ერთხელ ვთხოვე, რომ წარმოადგინო დოკუმენტაცია, რომ შევისწავლოთ და თუ იქნება სახალხდამცველის რეკომენდაცია გასაკეთებელი ან წინადადება, ამაზე ვიმუშავებთ. თავად კომპანიაში აცხადებენ, რომ გაცემული აქვთ 12 მილიონ ლარზე მეტი ოდენობის კომპენსაცია. ამტკიცებენ, რომ აქციის ორგანიზატორებს კომპენსაცია სრულად აქვთ აღებული. ამის პასუხად აქციის მონაწილეები განმარტავენ, რომ მოსახლეობის ნაწილს კომპენსაცია საერთოდ არ მიუღია. ზოგმა კი მხოლოდ 5000 ლარი მიიღო. კომპანიის პოზიცია გაიმეორა საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ირაკლი კობახიძემ და თქვა, რომ შუქრუთელებთან მოლაპარაკება კომპანიის საქმეა. თუმცა არასამთავრობო ორგანიზაციები სწორედ სახელმწიფოს პასუხისმგებლობაზე მიუთითებენ. ეს არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება განვიხილოთ, როგორც კერძო კომპანიასა და ადგილობრივებს შორის მოლაპარაკების საგანი, ხო? იმიტომ რომ მოპოვებითი საქმიანობა, რა თქმა უნდა, რეგულირდება სახელმწიფოს მიერ. კომპანია, რომელიც მოიპოვებს იქ მანგანუმს, არის აღჭურვილი სახელმწიფოს მიერ გაცემული ლიცენზიით და უფრო მეტიც, ეს კომპანია არის სახელმწიფო მართვაში. ანუ როდესაც ჩვენ ვლაპარაკობთ ჯორჯიან მანგანესზე, უნდა გვესმოდეს, რომ 2017 წლიდან მასში შესულია სპეციალური მართველი, რომელიც წარმოადგენს სახელმწიფოს, სწორედ გარემოსდაცვის სამინისტროს მოთხოვნით დაინიშნა იგი სასამართლოს მიერ. ამიტომ ხო, რასაკვირველია, რომ სახელმწიფო არის პირდაპირ პასუხისმგებელი იმაზე, რაც ხდება ახლა შუქრუთში. და რაც ხდება შუქრუთში, არის ამ ადამიანების უფლებების ძალიან უხეში დარღვევა. სახელმწიფო ჯერჯერობით არაპირებს პასუხისმგებლობის აღებას. ამასობაში კი პროტესტი გრძელდება. საქართველოს პირამოკერილი მოქალაქეები ამბობენ, რომ საქმის დადებითად გადაწყვეტის იმედი აღარ აქვთ. არაფრის და არაფრის იმედი არ მაქვს. საერთოდ პარასკევს მივდივარ იუსტიციის სახლში, საქართველოს მოქალაქეობა ზეუნავ თქვა უარი და საერთოდ წავიდე ამ ქვეყნიდან. ეხლა ჯანმრთელობის ხრივ ჯერჯერობით ლაპარაკობ, კი მიხედავთ და მეტი რა გითხრათ, არ ვიცი.